საქმიან ფაზაში შევიდა ახალი დღე, მივესალმებით სოფო მაკაცარიას დილამშვიდობისა, რომელიც მიხარია რომ კვირის ბოლოს ისევ გიერთდებით პირდაპირ ეთერში. გაზაფხულის ბოლო დღეს საქართველოს პირველი არხის ეთერში ისევ დილის ბიზნეს პარტნიორის დროა, რომლის ფარგლებშიც მე სოფო მაკაცარია ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეებზე მოგიყვებით. 100,000 ლარიანი გრანტების პროგრამას, რომლის ფარგლებშიც ტექნოლოგიაზე დაფუძნებული პროექტები და საქმიანობები დაფინანსდება, ტექნოპარკი მესამედ აცხადებს. მონაწილეობის მიღება როგორც დამწყებ, ასევე გამოცდილ სტარტაპერებსაც შეეძლებათ. ჯამში 20-მდე სტარტაპის დაფინანსება იგეგმება. პროგრამის ავტორების თქმით, ღონისძიების მიზანი საქართველოში საერთაშორისო პოტენციალის მქონე ინოვაციური პროდუქტების და ახალი საწარმოების შექმნის სტიმულირება. ამ თემასთან დაკავშირებულ ღონისძიებას ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა გახსნის. სფეროები არ არის შეზღუდული, ყველგან სადაც ინოვაციური, ტექნოლოგიებზე დაფუძნებული ინოვაციური იდეა არსებობს, ყველა შეუძლია რომ შემოიტანოს. იქნება ის იდეის დონეზე, თუ უკვე განვითარებული სტარტაპის მდგომარეობით შეუძლიათ მათ შემოიტანონ განაცხადი და ასევე რაც ყველაზე კარგი არის ის, რომ შესაძლებელი არის დაახლოებით 20 პროექტის დაფინანსება იმის შესაბამისად, როგორი ხარისხი იქნება სტარტაპების. საქართველოს ბავშვთა სოფლის 30 წლის იუბილესთან დაკავშირებით გამოფენა-გაყიდვა გაიმართა სტენდებზე ბენეფიციერების მიერ შექმნილი პროდუქცია გამოიფინა, რომელიც 8-დან 18 წლამდე ახსაზრდელებმა დაამზადეს. ღონისძიებას ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ, რომლებმაც სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. ღონისძიების ორგანიზატორების თქმით, სახელმწიფო და საერთაშორისო ფონდები დასახლებას მაქსიმალურად ეხმარებიან, თუმცა კერძო სექტორის აქტიური ჩართულობა და მზრუნველობა მოკლებული ბავშვებისთვის უფრო მეტი აქტივობის დაგეგმა მათ სწორად განვითარებას შეუწყობს ხელს. საქართველოს ბავშვთა სოფლის საქმიანობა 1999 წლიდან ეწევა. სახელმწიფო შემოვიდა ჩვენს დახმარებლად, ასე რომ გვერდში გვიდგა სახელმწიფო. ერთადერთი რაზეც მე მინდოდა გამეხვევა ხოლმე ყურადღება, ეს არის კერძო ბიზნესმენებმა, რომ თქვათ ჩვენ გვერდში დგომა მოინდომონ, იმიტომ რომ სოციალური დატვირთვა ამ ორგანიზაციას საკმაოდ დიდი აქვს და ეს იქნება მათი მხრიდან ძალიან კარგი ნაბიჯი. გვიხარია მათთან თანამშრომლობა, ვეხმარებით მაქსიმალურად, რითაც შეგვიძლია და კიდევ უფრო ვაპირებთ გავაღრმავოთ და გავაფართოვოთ ეს თანამშრომლობა და გვიხარია რომ ბავშვებს ეძლევათ უკეთესი მომავლის და უკეთესი ცხოვრების საშუალება მათი მოღვაწეობით. უძრავი ქონების პლატფორმა Livo.ge უკვე ამოქმედდა, სადაც მომხმარებელი უძრავი ქონების სფეროში არსებული ყველა სერვისის ერთ სივრცეში მიღებას შეძლებს. განახლებული პლატფორმით სარგებლობა შეუძლიათ როგორც ბინის ყიდვა-გაყიდვის მსურველ ფიზიკურ პირებს, ასევე დეველოპერებს. ვებგვერდზე უკვე შესაძლებელია უძრავი ქონების მოძიება, შედარება, სხვადასხვა კრიტერიუმების მიხედვით შეფასება, დაფინანსების მიღება, უძრავი ქონების გადაფორმება და ასე შემდეგ. Livo.ge თიბისი ბანკმა All Property-ის ბაზაზე შექმნა, ამ კომპანიის 90%-იანი წილი ბანკმა გასულ წელს შეიძინა. თიბისი ბანკის დირექტორის მოადგილე თორნიკე გოგიჩაიშვილი და Livo.ge-ს დამფუძნებელი დირექტორი გიორგი ჩუმაშვილი მოვიდნენ დღეს ჩვენთან სტუმრად. მოგესალმებით პირველ რიგში და მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში რომ ვისაუბროთ ბატონ თორნიკესთან მექნება კითხვა, რატომ გადაწყვიტა, ვიცი რომ ეს არის ერთგვარი სტრატეგიის ფარგლებში თიბისი ბანკის და რატომ Livo.ge და რა ახალ სერვისს შეთავაზებთ მომხმარებლებს იმ პლატფორმებისგან განსხვავებით, რომლებიც უკვე არსებობს უძრავი ქონების ბაზარზე. რა არის ამაში განსაკუთრებული? მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმოთ მაყურებელს. Livo.ge ერთ-ერთი წამოწყება იმ ბევრ წამოწყებებს შორის, რაც თიბისი ჯგუფმა გადაწყვიტა. და ეს არის სტრატეგიის ნაწილი. ჩვენ დღეს ყველანი ძალიან საინტერესო დროს ცხოვრობთ, სადაც ჩვენს რეგულარულ გარემო იცვლება ელვის სისწრაფით და ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში გვიწევს ადაპტირება ამ გარემოსთან. ანალოგიური ხდება ბიზნესში, იცვლება ბიზნეს მოდელები, ტრადიციული ბიზნეს მოდელები, რომლებიც ხასიათდება წრფივი განვითარებით. დღეს ჩვენ სახეზე გვაქვს პრინციპში ექსპონენციური განვითარების ბიზნეს მოდელები და ძალიან ბევრი მაგალითია მაგისი Uber-ით დაწყებული სოციალური მედიის დიდი კომპანიებით დამთავრებული და TBC-ში ძალიან თვითცნობიერებთ ჩვენ ამ გამოწვევებს, რაც ხდება ეს პირდაპირ აისახება მომხმარებლებს, ეს მომხმარებლების მოთხოვნები იცვლება ამ დინამიკაში, ისინი სულ და უფრო
მომთხოვნები კაი გაგებით ხდებიან, გათვითცნობიერებულები ხდებიან და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სიახლოვეში იყო შენ მოხმარებელთან და იყო მის ყოველდღიურობაში. სწორედ ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ჩვენ პრინციპში თიბისის ძალიან დიდი ხანია ციფრული სტრატეგია აქვს არჩეული და აი ამ კონტექსტში ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შეგვექმნა ციფრული ეკოსისტემები, რაც პრინციპში გულისხმობს დღევანდელი იმ შესაძლებლობების გამოყენებას, როგორც არის ინოვაციები, ინტერნეტის გავითარება, ტექნოლოგიები, სივრცეში სივრცულად მუშაობა და გადავწყვიტეთ, რომ შეგვექმნა ერთ-ერთი ესეთი წამოწყება არის სწორედ უძრავი ქონების ეკოსისტემა პლატფორმა. და სერვისებთან დაკავშირებით მაინტერესებს თქვენ გითხავთ, რა გამორჩეული სერვისები აქვს ამ ვებ პლატფორმას იმათგან განსხვავებით, რომლებიც ბაზარზე უკვე ფუნქციონირებენ და აქტიურად მოხმარებადი. პირველ რიგში მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ როგორც თორნიკემ თქვა, ჩვენ ვაკეთებთ უძრავი ქონების და გავაკეთებთ უძრავი ქონების ეკოსისტემა, რაც გულისხმობს იმას, რომ მომხმარებელს და ვიზიტორებს ჩვენ დაუზოგავთ დროს და ფინანსებს, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და საწინდარი არის ეკოსისტემის და თვითონ მიზანი ისახავს იმას, რომ ჩვენ უნდა დაუზოგოთ მათი დროც და მათი ფინანსებს. ეს არის მნიშვნელოვანი ის სერვისები, რაც იქნება დამატებული და რაც დღესაც არის, რაც ეხლა შემიძლია გითხრათ, ემსახურება აი ამ ორ მიზანს, ეკოსისტემის მთავარ მიზანს და პირველი შემიძლია თქვა და უთხრა მთელს საქართველოს თქვენი ეთერის საშუალებით, რომ ჩვენ დღეიდან გვაქვს საშუალება, რომ ონლაინ სივრცეში შევაფასოთ უძრავი ქონება. უძრავი ქონება არ არის ესეთი პროდუქტი, რომ შეიძლება ნებისმიერ ადგილზე გაიგო მისი ფასი, ამას სჭირდება ინდივიდუალური მიდგომა, სერტიფიცირებული შემფასებელი და კვალიფიკაცია და გამოცდილება. შემფასებლები ყავთ, ანუ დაკონტრაქტებული რაღაც გარკვეული რაოდენობა. ჩვენ გვყავს ამ ეტაპზე მუშაობს 40 შემფასებელი და ინსპექტორი, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით დაფარვის ზონა გვაქვს მთელი საქართველოს მასშტაბით. ფასი არის ყველაზე მინიმალური, რაც შეიძლება იყოს, იმიტომ რომ გვინდა რომ ტრანსპარენტული და გამჭვირვალე იყოს ტრანზაქციები და ადამიანები აღარ შედიოდნენ შეცდომაში უძრავი ქონების შეძენის დროს. მხოლოდ 39 ლარად მომხმარებელს შეუძლია შეავსოს აპლიკაცია ჩვენს ონლაინ სივრცეში და 24 საათის განმავლობაში მიიღებს დოკუმენტს, რომელსაც აქვს როგორც იურიდიული ძალა, ის შეიძლება იყოს ბანკის წარსადგენად კრედიტის სასაღებად, ის შეიძლება წარდგენილი იყოს ნებისმიერ სახელმწიფო დაფინანსების კომპონენტი იდო კიდე და ცოტა საკმაოდ საინტერესოა, ანუ რას გულისხმობთ? ანუ დაფინანსებაც შეიძლება მიიღონ ონლაინ. თით რა ხო ეკოსისტემა ეს პლატფორმა სწორედ იმას გულისხმობს, რომ უძრავი ქონების ირგვლივ თუ რა კი რაიმე მოთხოვნები ან სერვისებია, გააერთიანოს ეს მოთხოვნები. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, რომ ეს პლატფორმა არის ღია, ეპატიჟება ყველა დაინტერესებულ მოთამაშეს, რომ დაუერთდეს და მიაწოდოს, შესთავაზოს თავის სერვისები მომხმარებელს, რომელიც შემოვა კონკრეტული მიზნებით. დაფინანსება შეეხება, თქვენ გინდათ უძრავი ქონების ყიდვა, შესაბამისად გინდათ დაფინანსებით, ანუ ეგრეთ წოდებული იპოთეკური სესხის მეშვეობით, თქვენ გექნებათ შესაძლებლობა სხვადასხვა ბანკების შემოთავაზებები ნახოთ. ანუ მხოლოდ ნახოთ. თიბისი ბანკზე არის? არა, რასაკვირველია, არა. სწორედ მოდელზე რო საუბრობდით, დღეს ჩაკეტილი მოდელების რო წავიდა, ჩვენ მაგის ღრმად გვჩერა და ეს არის აბსოლუტურად გახსნილი მოდელი და მზად არის თანამშრომლობისთვის ნებისმიერ დაინტერესებულ ფინანსურ ინსტიტუტებთან. რატომ გადაწყვეტათ მაინც property-gs ბაზაზე გადაკეთებინათ ეს და არა ვთქვათ შეგექმნათ ახლიდან? ხო, ძალიან კაი კითხვაა, სხვათა შორის. პირველ რიგში იმიტომ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ გვჯერა იმისათვის, რომ მსგავსი ეკოსისტემები და პლატფორმები გავითარდეს, ამ მიმართულებას და ამ ვთქვათ ბიზნეს მოდელს სჭირდება აბსოლუტურად განსხვავებული მაინდსეტი, ანუ ტვინის მოწყობა, ჩვენ თიბისში ძირითადად ბანკირებით ვართ დაკომპლექტებული, ამიტომაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია ამ საქმეს ისეთი ადამიანები, ისეთი ხალხი აკეთებდეს, რომელმაც თავის დროზე დაინახეს ამ მიმართულებით პერსპექტივა, აბსოლუტურად სხვა. ანუ ველოსიპედი რომ არ გამბიგონოთ თავი. რასაკვირველია, ზუსტად, იმიტომ რომ არიან ადამიანები, რომელსაც უფრო მეტი ესმით, არ არიან შეზღუდულები პირობითად იმ ბიუროკრატიით, რომელიც შეიძლება ბანკში იყოს იმ რეგულაციებით და ასე შემდეგ. და მათ უკეთესად გამოვა ამ ყველაფრის გაკეთება, სწორედ ამიტომ გადავწყვით ნაბიჯი. რატო all property-გი? იმიტომ რომ ჩვენი ხედვები, სტრატეგიული ხედვა ამიმართულებით ერთ-ერთში დაემთხვა, ჩვენ დავინახეთ ძალიან დიდი პოტენციალი იმ გუნდში, რომელსაც დღეს ბატონ გიორგი წარმოადგენს, ის მონდომება და ამიტომაც მოხდა კონკრეტულად all property-გისთან ჩვენი დამეგობრება და ხო.
3D-სთან დაკავშირებით მაინტერესებს, შეიძლება ეს სერვისი ყველასთვის არ იყოს კომფორტული, იმიტომ რომ არის გარკვეული ვთქვათ კომერციული ფართები, ბინები და ასე შემდეგ, რომელიც შეიძლება წარმოსადეგი საერთოდ არ გამოჩნდეს ასეთი გადაღების შემთხვევაში. აქვს თუ არა მომხმარებელს არჩევანი ამ შემთხვევაში? მომხმარებელს შეუძლია აირჩიოს, რა თქმა უნდა და მას ჩვენ ურჩევთ რომ 3D სერვისი გამოიყენონ, იმიტომ რომ ეს არის თანამედროვე ტექნოლოგია, რომელიც ამერიკაში სილიკონ ველში არის თვითონ სტარტაპი დაწყებული და ეხლა არის ერთ-ერთი პოპულარული სტარტაპი. კვლევები არის საკმაოდ საინტერესო, რომელიც გვეუბნება, რომ 3D-ით გადაღებული, ესე ვთქვათ, დაინტერესებული პირების უმრავლესობა, ანუ 90% უკვე ჩამოყალიბებული არჩევანში, არ შეაწუხებს დამატებითი ზარები, დამატებითი მოკლედ შეწუხება არ მოხდება და არადაინტერესებული ადამიანებს, რომლებიც შეიძლება რაღაც მომენტში ხდნენ პოტენციური კლიენტები, მაგრამ როცა ნახავენ რეალობას, ეს ადამიანები აღარ არიან კმაყოფილები ნანახით და მათი წარმოდგენა რეალობას სცდება. შესაბამისად, ესეც დროის დაზოგვის ერთ-ერთი საშუალებაა და ჩვენ გვინდა რომ რაც შეიძლება მეტი ესეთი უძრავი ქონება წარმოვაჩინოთ, რომელიც 3D ვიზუალიზაცია ექნება და ამით ჩვენ მოვახერხებთ ადამიანების ისევ და ისევ დროის და დაზოგვას. ამაში ნამდვილად გეთანხმებით, ხშირად მოლოდინი არ მართლდება ხოლმე და ის რაც არის ფოტოებზე რეალურად არ ხვდება მომხმარებელს. ბოლო კითხვა მექნება, როგორც ვიცი, თიბისი ბანკი აქტიურად ითანამშრომლებს ინფორმაციის გაცვლის კომპონენტში ამ ვებ პლატფორმასთან. რა სახით მოხდება, რა სახის ინფორმაციას მიეძღვნა? მადლობა ასე ამ კითხვისთვის. დღეს ახლა პრინციპში არის რეგულაციების ფარგლებში რასაკვირველია, ანუ არის ძირითადი ინფორმაცია საბანკო გახმაურება არ შეიძლება, ეს კონსტიტუციით არის დაცული, რასაკვირველია. პლატფორმა, როგორც თქვი, უკვე რომ დამოუკიდებლად განვითარდება, ინფორმაციის გაცვლა აქ იგულისხმება, რომ სერვისებით რითიც დაერთება, რითიც ექნება თიბისი ბანკს სურვილი, რომ დაუერთდეს პლატფორმას. ამ კონკრეტულ შემთხვევაში იგულისხმება დაფინანსებელ ზუსტად რას თქვენ ვწანეთ, რომ შეუძლია წარმოაჩინოს თავისი იპოთეკური პროდუქტი და სურვილი შემთხვევაში მოახდინოს მომხმარებლებზე რეალიზაცია. პრინციპში ამაზე არის საუბარი ინფორმაციის კუთხით. თვითონ ინფორმაციის ეს თქო მოზიდვის წყარო თუ უფრო ჩვენ პლატფორმას აღვიქავთ, ეს იქნება ეგრეთ წოდებული data აგრეგატორი, ანუ ინფორმაციის აგრეგატორი, რომელიც აბსოლუტურად ღია იქნება და ხელმისაწვდომი ზუსტად აი ამ პლატფორმაში მონაწილე მხარებისთვის, ნებისმიერისთვის და ამ ღირებულების შექმნას ზუსტად ამ პრინციპებზე დაყრდნობით მოხდება. ძალიან დიდი მადლობა გისურვებთ წარმატებას და იმედი მაქვს რამდენიმე თვეში უკვე იმ შედეგებით მოხვალთ ჩვენთან, როგორი პროგნოზებიც გააქვთ ამ დროისთვის. ეს იყო დაელოდეთ 4-ის ნახევარს, როცა ჩემი კოლეგები გაცილებით უფრო ღრმა ანალიზით მოგვითხრობენ ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეებზე. მე კი ორ შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.